იწყება. პროვოკატორი იწყება. ვიღაცას წითელი ენტება. მომიცი რა არის პროვოკატორი? პროვოკატორი? კი, მომიგინება. არა მხოლოდ ეგ, პროვოკატორი საზღვარგარეთულად პირში მკვლელს, პრინციპულსა და უშიშარს ნიშნავს. ხოდა მეც არაფრის არ მეშინია. არაფრის არ მეშინია. ხო, არ მეშინია. მე ტანკისტი ვიყავი. ომამდე. იცით თუ არა თქვენ? მოგესალმებით, თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 103-ზე, ეს არის გადაცემა პროვოკატორი, დღეს ჩემი კოლეგა გაზეთ ქრონიკა პლუსის დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი ელისო კილაძეა ჩვენი სტუმარი, გუშინდელი გადაცემას ვინც უსმინა, მადლობას მოუხდი მათ ყურადღებისათვის, რადგანაც ხარისხი შეიძლება არ იყო ისეთი როგორიც გვინდოდა, იმიტომ რომ ტელეფონით ვერთვებოდი, ძალიან ისეთ შენ არ გეცალა ალბათ, გუშინ განსაკუთრებული შემთხვევა მქონდა აი ამ ამბებთან დაკავშირებით იმ მუქარასთან, რომელიც გამოაქვეყნეს ამჯერად უკვე ქართულენოვანი მუქარა. ვიყავი გურიაში და აჭარის იმ სოფლებში, საიდანაც არიან ის ადამიანები, ვინც ეს მუქარა რადიოში ვართ დღეს, მხოლოდ ტელევიზიაში არ. ხო, სამწუხაროდ მხოლოდ რადიოში ვართ. ამჯერად საზოგადოება ვერ ხედავს, როგორ გამოიყურება შენ. ძალიან ეფექტურად ნადიეტ არის, მაგრამ სხვა ეთერებიდან განახავენ. ხო და ასე იყო საქმე, არ არის კარგი მდგომარეობა, გუშინ მამუკა რაღაცნაირად ისე ვიყავით. ფუნქცია შეცვლილი თითქოს მე გადაცემის მასმიძელი ვიყავი იქ და აქ სტუდიაში მყავდა სტუმარი მამუკა არაშიძე, ჩაგვერთო იქიდან კიდევ ერთი ადამიანი. მოკლედ ჩამოვედი ძალიან დახუნძლული შტაბეშტილებებით, გურიაში ვიყავი ძირითადად და ჩემი პრობლემა ხარია და დიდად სერიოზულად ამ ქართველების მუქარებს ვერ ვუყურებ, იმიტომ რომ არა ეგრე იცი რატო არ არის, იმიტომ არ არის რომ მე მე-10 წელია მაგაზე ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ჩემ თვალწინ ხდება და ჯიჰადის ვიდეოებს გავს რაღაცით, ძალიან ნავაროჩენი ტერორისტები არიან. ჰაკიმ ფაშას რაღაცა. არა, ჰაკიმ ფაშას არა, ჩოგუტაევს, რომელიც მათ თითქოს და გაავრცელა ეს ჯიჰადის ვიდეოები. არ გავს, მაგას იმიტომ რომ ადამიანები დადასტურებულია რო არიან იქ. აბსოლუტურად დადასტურებულია, ეხლა ვინც იქ იმას კითხულობს. და მე არ მჯერა რომ ქართველს თუნდაც მუსულმანს შეუძლია რომ საქართველოში ტერორისტული აქტი მოაწყოს და ქართველზე თავისი მეზობელზე მეგობარზე ხელი აღმართოს. არ მჯერა და შეიძლება ეს ძალიან ოპტიმისტური იმას კითხულობდი წინა ბლოგის კომენტარში რომ მითხარი რატო გაგეღიმეო, აი ვიღაც კოკი რომელიც ალბათ ინკოგნიტოდ არჩენს არჩევს დარჩენას წერს რომ არის სიტყვის არ მჯერაო ის რასაც წერო იმ ამბავზე ამბავი კი ასეთი იყო მაგალითად შენ რასაც ამბობ არ მჯერაო იმის თუ გჯერა რომ ქართველი მუსლიმები შეიძლება ისხდნენ უყურებდნენ ფეხბურთს 30 კაცი ჰიმნები ჩვეულებრივად და ეროვნული ნაკრებები თამაშობდნენ და საქართველოს თურქეთის მატჩში კარგად ჯიგრულად ესე ყიჟინით და როგორც წესდარიგია თურქეთს რო გულშემატკივრებდნენ ჯერა? ნუ ჯერა კი ეს უფრო დასაჯერებელია. რა ეს საქართველოს და თურქეთის არანული ნაკრები. მესმის გემოვნებაზე არა შეუძლია ულშემატკივროს ვიღაცა თუ ლაპარაკობთ ხოლმე მესმის ადამიანურად არ მომწონს რა თბილისის დინამოზე აქ არის ეროვნულ ნაკრებებზე ჰიმნები ჟღერს დროშა არის აღმართული აქ არის სახელმწიფო ადამიანურად ეს რასაკვირველი არ მომწონს არც პატრიოტულად არ მომწონს მისაღები ჩემთვის ეს არ არის მაგრამ მომკალით და ის რომ ქართველ მუსულმანს შეუძლია ქართველ მართლმადიდებელზე ხელი აღმართოს და ტერორისტული აქტი მოუწყოს ოჯახი ამოუხოცოს მის მეზობელს თანამკლასელს თანაკურსელს არ მინდა რომ დავიჯერო მოდი იტყვებიან ესე იტყვია გაშინებენ ამ ხელაკაცები მე მგონია რომ ცოტათი რაღაც სპექტაკლს გავდა ეს ვიდეო ხო არ ვიცი მე ვიცი რომ ის ადამიანები ინტერნეტ სივრცეში ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ტროლი დასეირნობს ძირითადში ეს და ხშირად ორგანიზებული ხასიათიც აქვს ამას და მე საერთოდ ადამიანებს რომლებიც საკუთარი სახელ და გვარს არ ამხელენ პოლემიკისას პატივს არ ვცემ ჩემთვის საინტერესო არ არის ადამიანს რომელსაც არ შეუძლია დაიცვას თუნდაც ხელისუფლება მოთხოვნ ჩვენი მოდერატორისთვის რომ სახელებით და გვარებით როცა არ შეუძლიათ დაიცვან ხელისუფლება
სახელებით და გვარებით მე ამ ადამიანების პატივს არ ვცემ, იმიტომ რომ ეს არ არის რაიმე რისკთან და ხიფათთან დაკავშირებული. და არც მაინტერესებს რა შენ ესეთი სყოფე ხარ, რა ქვია, ოპტიმისტი, თუმცა მე პრინციპში ამ საკითხში კონკრეტულად ვარ რეალისტი, იმიტომ რომ ამ ადამიანებს მე ჩემ მეზობლები არიან რეალურად სულ ყველა. და როგორი ადამიანები იყვნენ მაგალითად? კარგი სამეზობლო, კარგი სამეგობრო, მაგრამ მაგალითად პირდაპირ დასმულ კითხვა ძალიან ბავშვურ კითხვაზე, ხვალ რომ ომი დაიწყოს თურქეთთან, მე თურქს ვერ ვესვრი, ყოველთვის ამბობენ, ვერ ვესვრი, იმიტომ რომ მუსლიმია და მე მას არ ვესვრი. აი მაშინ საქმე და ამ დამოკიდებულ. ნუ მაგალითად ისიც ის იყო შენი აზრით, აბა მაგალითად ამას აი ფეხბურთი არასერიოზული საქმეა, კარგი ბატონო. ფეხბურთი არასერიოზული არა, გემოვნებაზე ვის უნდა იმას Google შემატკივრებს თუ ამას ვიცახი რა. ეხა მაგალითად ჭიდაობაში კარგად ჭიდაობს ვთქვათ. მე არ უგულშემატკივრებ არასოდეს სხვა ქვეყნის ნაკრებს, როცა ჩემი ქვეყნის ნაკრები თამაშობენ. მან ამბობა. ესეა, მაგრამ იმაზე რა სიტყვი მაგალითად თურქეთში სეკულარულ სახელმწიფოში არა ვთქვათ რომელიმე რელიგიური ორგანიზაციის მრევლი, არამედ ჩვეულებრივი მოქალაქეების სტუდენტები, მუშები, ავიზი მძღოლები, პროფესორებიც ალბათ სტადიონზე ხო ესეთი ადგილია სტადიონი, ყველაზე ჭრელი საზოგადოება იქ იკრიბება. მიმდინარეობს მატჩი, ესწრება პრემიერ-მინისტრი ორივე ქვეყნის, თურქეთის ნაკრები მასპინძლოს ევროპულ საბერძნეთის ნაკრებს, FIFA-ს დავალებით იმ დღეს ყველგან გამოცხადებული თამაშები უნდა დაიწყოს დუმილის წუთით, იმიტომ რომ წინა დღეს იყო პარიზში ტერაქტი, ცხადდება დუმილის წუთი და დუმილს კი არა, როგორც ავთამ თემ სოფლიოში იმ წუთში ყველა სტადიონზე დადუმდა ყველა, იქ პასუხად 10,000-ობით თურქი შემატკივარი ალლაჰ აკბარს ყვირის და მოწონების შესახებ არ მომწონს რასაც არ მოგწონს ერთიან, მაგრამ ეს ხო ნიშნავს, რომ საფრთხე არსებობს და არა მხოლოდ საფრთხე არსებობს, ეს საფრთხე არ არსებობს არ ვითქვამს. ამ კონკრეტულ მუქარას უყურებ შედარებით უფრო არაოპტიმისტურად თქვა მის თუ ოპტიმისტურად რა ვიცი როგორ ვიცი. მოდი აქ ამბებზე ჩამოვინაცვლოთ იმაზე, რაც ჩიტი როგორ ყავს. ჩიტი კარგად. ამბები მოაქვს ბევრი ცუწრეში ხარ ხარ ამ ბოლო დროს ჩავარდილი. ნაცებს უყარ ხარ ძალიან. კონცეფცსაც უყარ ვარ, ოღონდ გიждდებიან აბა. რატომაც არა. ზოგჯერ არ ამხელენ ხოლმე, იმიტომ რომ არ უნდათ რაღაცეები გამოამჟღავნონ. სიყვარულს მალვა უნდა ხო? ხო, გამოამჟღავნონ, მაგრამ მე რაღაც განსაკუთრებულ აგრესიას ვერ ვგრძნობ ქართული ოცნებისგან, მეგობრებიც მყავს იქ და გულშემატკივრებ ხშირად სამწუხაროდ ბოლო პერიოდში. ბიძინა ივანიშვილის რომ ერჩი ბიძინა ივანიშვილი თვითონ მერჩის, მე არასოდეს არ ვერჩი, ყოველთვის და ეხაც მინდა ეთერში ვთქვა, რომ ძალიან ვუფასებ მას იმას, რომ მან მოახერხა და სააკაშვილის ხელისუფლება შეცვალა უსისხლოდ საქართველოში და სხვას ალბათ ამის რესურსი არ ქონდა, იმიტომ რომ 2007 წლიდან მოყოლებული ჩემს თვალწინ ხდებოდა ოპოზიციის ყიდვა-გაყიდვა გაზაფხულ-შემოდგომის აქციები, რომელიც როგორც წესი საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორის გადაყენებით სრულდებოდა ხოლმე. ივანიშვილმა ეს მოახერხა ნამდვილად, ხელისუფლება შეცვალა მშვიდობიანი არჩევნების გზით და მიუხედავად იმისა, მას როგორი განწყობა ექნება ჩემი მისამართით გამიბრაზდება თუ არ გამიბრაზდება, ნუ ზოგჯერ მიბრაზდება და ზოგჯერ არა, ჩემს დამოკიდებულებას როგორც ჟურნალისტისაც მისდამი ეს არაფერს არ ცვლის, ანუ ამის თქმა მინდა. იყო პერიოდი, რომ ჩვენ მქონდა ძალიან დაძაბული ურთიერთობები, მაგრამ გავიდა გარკვეული პერიოდი და მას მოუხდა იმ შენიშვნების გათვალისწინება, რაზეც მე მაშინ ერთ-ერთი პირველი ვლაპარაკობდი, მხედველობაში მაქვს საკადრო ცვლილებები, ლაშა ნაცვლიშვილის არც თუმთლად სახარბიელო მოღვაწეობა პროკურატურაში, გია ხუხაშვილის ფაქტორი და ასე შემდეგ. ამის შემდეგ გარკვეული პერიოდი რაღაც ურთიერთობები დათბა, იმიტომ რომ ის ასევე ხშირად ითვალისწინებდა იმას, რასაც ჩვენ ვწერდით, ბოლო პერიოდში სრულიად უმიზეზოდ არარსებულ მასალაზე გაბრაზდა წვერმაღალას ხეებზე, რომელზეც მე საერთოდ არ დამიწერია მასალა, მოდი ასე ვთქვათ, ის შეიყვანა შეცდომაში, ვინ შეიყვანა ეს ალბათ მან უნდა გაარკვიოს და ეს მისი პრობლემაა, მის კარზე ხდება ეს ამბავი. ამ ინტერვიუს მერე ჩვენ ნამდვილად წავედით წვერმაღალაში და ნამდვილად ვნახეთ იქ რაც ხდებოდა და აბსოლუტურად რეალური სურათი ჩამოვიტანეთ და დავწერეთ. მერე არც არაფერი, მე ვთვლი რომ ჟურნალისტმა თავის საქმე უნდა გააკეთოს და განწყობების მიხედვით არ უნდა ცხოვრობდეს, მოკლედ ვის როგორი განწყობა ექნება მისი მისამართით. ხო, მაგრამ სენსაციაზე გამოკიდებას საყვედურობს ოცნების ბევრი. მაგალითად, თუნდაც აი მაგ შემთხვევაში კიდევ ის რომ გეტყვი ხა მაგასაც. თუნდაც ის ნაცებს შეუყვარდი მეთქი რომ ვამბობ. მაგალითად ინტენსივობა რუსთავი 2-ზე შენი მიწვევისა რაღაც ხალხი მოიმატა.
კარგი. ძალიან დიდი ხანი ახლა აღარ ხუთაისში იყავი საქმეზე და ბოლოს როგორც მე წინა კვირაში მინდოდა მომეწვიე და მითხარი რომ ოდეში აქ ჯერაც არა საქმეზე არა მე ქუთაისში ოჯახი მყავს ხო, ჩემი როგორც სოფალი დრო ბატონო, არ იყავი, აქ ხალხისაც არ იყავი და ხო, ეს შემიძლია თორე თუ რუსთავი ორს უნდა და ჩემი მიწვა, მას არც აპარატი აქვს და ძალიან მარტივად შეუძლია ქუთაისთანაც ჩამბთოს. ინტენსივობას რაც შეეხება, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ნებისმიერ მედია საშუალებას, რომელსაც ეს პრობლემა ექნება, რომ ხელისუფლება მოუნდომებს ძალისმიერი მეთოდებით ხელში ჩაგდებას, ხო დავინახეთ, რომ არანაირი კერძო დავა არ არსებობს უკაცრავად და სად არის ახლა ქიბარ-ხალვაში, რატომ არ აგრძელებს საკუთარი კერძო უფლებებისათვის დავას? მე მოიგო იმას სასამართლო უკვე. მოიგო რას ნიშნავს? და სად არის ეს აღსრულება და უყოვნებლივი რასაც ფიქრობდა? არ იქნება და აგვიანდება ამას, იმიტომ რომ ეს არ იყო კერძო დავა და არ არის კერძო დავა. მეტიც გითხრათ, ქობულეთში მაგალითად ქართული ოცნების კონფერენცია ჩატარდა და ამ კონფერენციაზე ქობულეთის მაჟორიტარი, ანუ ქიბარ-ხალვაშის და არც კი მიიწვიეს და არც გააგებინეს, როდის ხდებოდა ეს, იმიტომ რომ ქიბარი უკვე საჭირო ფიგურა აღარ არის. ქართულმა ოცნებამ ძალიან კარგად იცის, რომ ზაფით რატო შეკერავდნენ ეს. არ მიიწვიეს და რა ვიცი, რატო მიიწვიეს და კითხე რატო არ მიიწვიეს, მაგრამ ქიბარ-ხალვაში უკვე გაჭრილი კარტია, ქართულმა ოცნებამ ძალიან კარგად იცის, რომ 2016 წელს რუსთავი 2-ის სამფორმით ეთერში ატანა მოუწევს და საარჩევნო წელს მას ამის საშუალებას არ მისცემენ. სამწუხაროდ ალბათ იგივე პროცესები გველოდება ტელეკომპანია მაესტროში, იქაც მიდის გარკვეული დავები სასამართლომ გაკოტრების საქმე შეწყვიტა, როგორც ვიცი და დააბრუნა სააპელაციო სასამართლომ განხილვაში. ქალაქის სასამართლოში თუ რომ ნებისმიერ ადამიანს ვისაც ჩემი მხარდაჭერა დასჭირდება აუცილებლად დაუჭერ მხარს, მე ძალიან ბევრი ადამიანი მიკავშირდება დღის განმავლობაში, ბევრი კომუნიკაცია მაქვს და შეძლების დაგვარად იმ ფარგლებში, რაც ჩემს კომპეტენციაშია, ჩემი შესაძლებლობების ფარგლებში ყველა მათგანს ვეხმარებ. კავკასიაზეც ხშირად ყოფილვარ ხოლმე აგრეთვე ლიტრაში ხა დღეს აითვალოს პრობლემაც არ არის ამისი რომ ყველა ეთერში მივალ სადაც დამიძახებენ ნებისმიერ უხერხულ კითხვას უპასუხებ და ნებისმიერ ოპონენტთან შევეცდებით ამ ჩემი მოსაზრებები გამოვთქვა 237-139 238-139 ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომრები დაგვირეკეთ დავუსვით კითხვები ელისო კილაძეს ბედუკაძის ამბავი წერან ეთერს გარეთ მე მგონი ისე შემოვედი ეთერში ვერ შევამცინე და შესაძლოა გავიდა კიდეც ეთერში თუ ჩვენი საუბარი შენ ამბობდი პირადი მტრებზე იყო საუბარი და ორი მყავს ხოლო და ნუ ერთს არ ვიტყვი მე თუ საჭიროა იმასაც და მეორე ეს არის ლადო ბედუკაძე ერთი გახლავთ ეგრეთ წოდებული წამლის ბარი გაქვს ეთევან ზარნოძე რომელიც წინა ხელისუფლების დროს იყო დაკავებული ის მიიჩნევს რომ არასწორად იყო დაკავებული მისი პრობლემაა მას შეუძლია სასამართლოდ ამტკიცოს ეს რომელსაც არ ვიცნობ და არ ვიცი რას მერჩის და მეორე ლადო ბედუკაძე რომელიც 8 თვის განმავლობაში ოფისში მყავდა შეფარებული და იმის გამო რომ ძალიან ცუდი საქციელი ჩაიდინა ჩემი ოფისის დატოვება მოუხდა და გადაწყვეტა რომ უნდა იყოს ჩემი პირადი ინტერი რაღაც ფანტაზია რომ იგონებს ხოლმე უკვე ბოლო პერიოდში რაღაცებს პრობლემა არ არის. შენებში გაღა არა მარტო ადამიანის. რატო იყო შენებში რა ფულზე საერთოდ ლაპარაკი რაღაცა გაატანას ვიღაცა რაღაცა არ ვიცი რა ფულზეა ლაპარაკი რაღაც $80,000 საუბრობენ რომელიც 80-დან რაღაცა ხო ნუ რა ჩემს დაკარგული რაღაცა თავისთავად ხადია იმიტომ რომ ეს არის თანხა, რომელიც თითქოს და ქართული ოცნების მაღალჩინოსნებმა მე გამომიგზავნეს თუ რეგულარულად მიგზავნიდნენ ვიღაცის ხელით, ანუ თვეში ეს არის $20,000 როგორც მეუბნებიან და ეს ფული ჩემამდე თურმე მოტანილი არ არის, ვიღაც შუამავალი ამ ფულს მე მიტეხავ და ხა აქ რა შუაში ვარ მე ხო არ იცით ან ვინმეს ხო არ შეუძლია ამეხსნას, იმიტომ რომ არავისთან ფულზე მოლაპარაკება არ მქონია, არავითარი დაპირება ამ ფულთან დაკავშირებით არ მიმიღია თუ ვინმეს ჩემი სახელით ვინმეს გაგაჩუქ მაშინ ერთმანეთში უნდა გაარკვიონ თუ ვინმე ხო და ლაპარაკია ასევე ერთ ჩემს რაღაც მეგობართან გარკვეულ ჯგუფზე ერთმანეთში უნდა გაარკვიონ იმიტომ რომ მე არ ვთვლი რომ ეს ჩემი ფული იყო იმიტომ რომ არავისთან მოლაპარაკება არ მქონია თუ ვინმეს ფული აახია მოდი ჟარგონზე ვთქვათ ეს არის მათი პრობლემა და ერთმანეთში უნდა გაარკვიონ შეისახეთ თუ ისარგებლობები იყო აქ დაყენებული არ ვიცი, იმიტომ რომ ჩემი პოზიცია ყველაფერი ძალიან კაფეად გაზეთში ჩანს და როცა საჭირო შეისახეთ თუ ისარგებლეს
ამ შემთხვევაში და ასაც ვერ მიდასტურებენ რომ ჩემი სახელით ისარგებლეს, ეს არის ჭორი, რომელიც უბრალოდ პერიოდულად ვიღაცებს ახსენდებათ ხოლმე და თუ რაიმე ხელშესახები აქვს ვინმეს, შეუძლია რომ მე ჩამოყენო საქმის კურსში და შესაბამისად რაღაც აი რატო გავუჩნდა ეს მე შენ როგორც ვიცი ასე ვთქვათ რა სიტყვა შეიძლება მიუსაჯო ალოგი გაქვს ასე ვთქვათ ბედუკაძეზე და მე რა ბედუკაძის გარდა ყუდამარიელის არ აქვს ხო იცი კი როგორ არ ვიცი მაგრამ რა შეუწო მე რა მაგრამ უნება მე გეტყვი ძალიან მარტივი რამე იყო და მოყვები ახლა დეტალებს თუ საინტერესოა იცი თქვენ რომ არის ასეთი გახმაურებული საქმე პირადი ცხოვრების ამსახველი ფირის ეთერში ინტერნეტ სივრცეში ატვირთვა რომელიც დაბრალდა შინაგან საქმეთა ministris მაშინდელ მოადგილეს რომელიც 5000 ლარით დააჯარიმეს და მოხსნეს ხო ხო რომელიც მოხსნეს და დაიჭირეს 5000 ლარით არ დააჯარიმეს ერთწლიანი პირობითი ქონდა სრულიად ტყუილა და რომელმაც სხვათა შორის პირველ სასამართლო პროცესზე რომელსაც მე ვესწრებოდი პირადად თქვა რომ ის ამ დანაშაულს არ აღიარებს. ამის შემდეგ პროკურატურამ დაადო გრიფით საიდუმლო ამ პროცესს, ჟურნალისტები აღარ დაგვასწრეს, არც ჩაწერა და გადაღება არ მიდიოდა და ესე ადამიანს თავისი არ ჩადენილი დანაშაულისათვის დღეს უკვე შემიძლია ვთქვა, აკიდეს ეგეთ სასჯელი. გადის გარკვეული პერიოდი, ლადო ბედუკაძეს ჩემთან მოყავს ადამიანთა ჯგუფი, გოჩა ნაჭყებია, მისი დღევანდელი სააგენტოს დირექტორი. მისი რას ნიშნავს? ესე ამას ნიშნავს. ბედუკაძეს აქვს საკუთარი სააგენტო თბილისი 24. გოჩა ნაჭყებია, ხო, რატო გაგიკვირდა? ეგეც ხდება ხოლმე. ციხის ჯალათები ზოგჯერ მე რედაქტორები და მედია მფლობელები ხდებიან ამ შემთხვევაში. მოიყვანა, რომელმაც დასაბუთებულად მითხრა, რომ ის მზად არის მომცეს ინტერვიუ, მოიყვანა ასევე თანამშრომელთა ჯგუფი მოიტანა ჩანაწერები საკუთარი თანამშრომლების, რომ რეალურად გიორგი ფარესიშვილის პირადი ცხოვრების ამსახველი მასალის ატვირთვა მოხდა ლევან ჩიტაძის ოფისიდან, რომელიც იმხანად აღმაშენებელზე მდებარეობდა. ამას მოყვა და ეს დაადასტურა იმ ოფისის აიტიშნიკმაც. მე ეს ჩანაწერები ყველაფერი მაქვს. რომ ადასტურებს ეს ჩანაწერები? დიახ, ყველაფერი და მიტანილი მაქვს პროკურატურაში სხვათა შორის. წელიწად ნახევრის წინ და თაროზე სადღაც მტრები აყრია, კარგახანია. და ესენი ამას ყვებიან დეტალურად და პლუს ამას ამბობენ რომ ამის შემდეგ მოხდა ოფისში თითქოს და ლეპტოპების ქურდობა რომ კვალი დაფარული იყო ერთი ინტერნეტის ხაზი გააუქმეს და ასე შემდეგ კიდევ ერთხელ ვამბობ ეს მტკიცებით ფორმაში არის იმ ოფისის თანამშრომელთა დიდი ჯგუფის მასალები რომლებიც მათ მოიტანეს თვითონ და ლადო ბედუკაძემ მომიტანა ეს ამის შემდეგ გადის გარკვეული პერიოდი როცა დაიწყე ჟურნალისტური გამოძიება, ჩავიხედე ამ საქმეში, ვნახე გელახვედელიძის საქმის ერთადერთი ცრუ მოწმე შევხვდი ირაკლი გელიტაშვილს მე თავის საცხოვრებელ სახლში, რომელიც სხვათა შორის ხვედელიძის პროცესები ისე დამთავრდა, არც ერთხელ არ მოიყვანეს პროცესზე, მეცაც გეტყვით. სისხლის სამართლის საქმეში არსებობს თავად შინაგან საქმეთა სამინისტროს ექსპერტიზის დასკვნა, რომ არც ერთ კომპიუტერში, რომელთანაც შეხება, როდეს მეკონია გელახვედელიძეს ან სახლში ან სამსახურში არ აღმოჩნდა კვალიც კი ამ საიტზე, არათუ შესვლის არამედ არათუ ატვირთვის არამედ შესვლისაც კი არც რომ მოწმე მე მაძლევს ინტერვიუს სადაც ამბობს რომ ის მიიყვანეს გენერალურ ინსპექციაში და დააწერინეს ჩვენება გამოქვეყნდა ეს მასალები ყველაფერი ქრონიკა პლუსში ნახე და ძალიან რთულ სიტუაციაში მე ვატარებ პრესკონფერენციას მასალები მიმაქვს პროკურატურაში და ამის შემდეგ მე მიგზავნიან ლევან გოგიჩაიშვილთან ლადო ბედუკაძის მიმოწერას სადაც ის ევაჭრება გოგიჩაიშვილს ამ დროს შემოფიშია აღუნ ბედუკაძე თან პარალელურად ევაჭრება გოგიჩაიშვილს იმის თაობაზე რომ გოჩანაჭყებია ჩვენებას არ მისცემს თქვენზე თქვენ მაგაზე არ ინერვიულოთ და ასე შემდეგ ვერ მივხვდი რაში იყო საქმე ეს ჩანაწერი გამომიგზავნეს მე დიდი ეჭვი მაქვს რომ იმ ხარემ გამომიგზავნა ვისაც წერდა და არ შემიძლია დავასაბუთო ზუსტად ვინ მაგრამ ამას წინ უძღოდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი რომელიც მელორ ვაჩნაძემ ჩემთვის ძალიან პატივსაცემმა ბიჭმა საჯარო სივრცეში ანუ Facebook-ში დაადასტურა ამას წინ უძღოდა გოჩანაჭყებიას ასევე ავანტიურა რომელიც იყო მელორ ვაჩნაძესთან დაკავშირებული და ლევან ჩიტაძესთან ფარულ ჩაწერებთან დაკავშირებით ეს იყო შეხვედრა გაიმართა და მე ვახლდი ლადო ბედუკაძეს ამ შეხვედრაზე, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული რაღაც გარჩევა იყო მელორ ვაჩნაძის ოფისში, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი ესწრებოდა და მე რომ არ უყოფილიყავი, მელორ ვაჩნაძე ბედუკაძეს ნამდვილად სცემდა იმ არაკაცური და არაზნეობრივი საქციელებისთვის, რასაც მისი მხრიდან ადგილი ჰქონდა ამ ადამიანთა ჯგუფის წინააღმდეგ.
და კიდე ერთხელ ვამბობ მელორ ვაჩნაძე ამას არ უარყოფს და ამას წინათაც დასტურა დაწერა კიდეც რომ შენ გაგიწია ანგარიში თორე მას ალბათ იქ საკმაოდ კაი გვარიანი ნაცემი წამოვიდა და ჩემი ოფისიდან ეს დეტალები შეიძლება ჩვენი მსმენელისთვის საყურადღებო და საინტერესო არ არის მაგრამ მე ვერ ხვდები კი არა ხვდები კარგად იმიტომ რომ ლადო ბედუკაძე იყო ასევე ის ადამიანი რომელიც გარდა იმისა რომ მეგობრობდა პრემიერის იმამთან თამაზ თამაზაშვილთან მოქონდა და ლევან კოჭლაშვილის მეშვეობით კახეთში აგროვდა გარკვეულ კომპრომატებს მის წინააღმდეგ მაგალითად მან მომიტანა ვიდეო მასალა ლევან ცუკოშვილზე რომელიც იყო იმხანად ყვარლის პოლიციის უფროსი ეს იყო ერთ-ერთი ზონდერი სააკაშვილის ხელისუფლების არჩევნების წინ ვიდეო მასალაში არ არის ეს რესტორნის ამბები ვიდეო მასალაში ჩანს ცუკოშვილი როგორ დადის ქუჩაში ნაციონალურ მოძრაობის კოლონასთან ერთად იძახის რომ დამთავრდა ბიძინაობა ძირს ბიძინა და ასე შემდეგ ამის შემდეგ სრულიად მოულოდნელად ეს პირი დაინიშნა ჯერ ყვარლის პოლიციის უფროსად შემდეგ ჭიკაიძის მინისტრობის დროს გადმოიყვანეს შინაგან საქმეთა სამინისტროში კანონიერ ქურდებთან ბრძოლის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილედ ეს ამ ვიდეო გადმოიყვანეს რა გინდა ხო, ну ამ ვიდეო მასალის მთელი პრობლემა ოღონდ ის არის რომ ვინც გადაიღო ეს ვიდეო მასალა იმ ოპერატორმა თვითმკვლელობით ძალიან საეჭვო ვითარებაში დაასრულა სიცოცხლე. და ესეთ მასალებს აგროვებდა რომ ზოგს ალბათ ინახავდა კიდეც და რა ვიცი ხა პროფილი თუ არის ახლა სად არის დღეს უკოშვილი იქნება მითხრათ. მე რა ვიცი შენც. ხო და ამ ესეთი ბევრი ფაქტები იყო და გამომდინარე აქედან ეს პროვოკაციები თუ ეს იყო პროვოკაცია კიდე ერთხელ ვამბობ ეს იყო ბედუკაძის ინიციატივა თუმცა დარწმუნებული ვარ რომ ეს ასე არ იყო მას შემდეგ რაც ეს თემა გამოვიდა ხელია და ვის მუდმივად ცდილობდა აპელირებას იმაზე რომ ის მეგობრებს პრემიერ ღარიბაშვილთან კარგად არის ქართულ ოცნებასთან და ასე შემდეგ მიუხედავად იმისა რომ მე გაბრაზებული ვარ პიროვნულად ივანიშვილზე არ მჯერა და გეტყვი რატომაც არ მჯერა როცა მისი გათავისუფლების საკითხი და როცა გადაწყვიტა არჩილ კბილაშვილმა ბიძინა ივანიშვილმა რომელიც იყო ძალიან შეწუხებული ამ ფაქტით დაიბარა ურევში პოლიტიკური ელიტა საკუთარი კოალიციის მათ შორის თინა ხიდაშელი და თოლსუფაშვილი ესწრებოდა ამ თადბირს ესწრებოდა არჩილ კბილაშვილი ლაშა ნაცვლიშვილი და კატეგორიულად მოითხოვა ბედუკაძის სრული კანონის სრული სიმკაცრით დასჯა და ეს დავალება მან მისცა ლაშა ნაცვლიშვილს მე გამოვაქვეყნე 2 თუ 3 კვირის წინ გაზეთში ლაშა ნაცვლიშვილის წერილი რომელიც მან გაუგზავნა ბიძინა ივანიშვილს სადაც პუნქტებით იყო დასაბუთებული რატომ არ შეიძლებოდა ბედუკაძის გათავისუფლება ამის შემდეგ უკვე წერილი რა საშუალებით იყო გაუგზავნა ელექტრონული პოსტით გაუგზავნა და მიიღო კოალიციის ყველა ლიდერმა ას არ იყო საიდუმლო მიმოწერა ბიძინა ივანიშვილსა და ლაშა ნაცვლიშვილს შორის ეს იყო ღია მთლად არ იყო ეხა ჟურნალისტებმა ამდენი ხანი არ ვიცოდით ამ წერილის არსებობა მაგრამ კოალიციის ყველა ლიდერს ეს წერილი მიღებული ჰქონდა და ყველა ლიდერმა ამ წერილის შესახებ იცოდა მეტიც გია ხუხაშვილმა მაესტროსთან საუბარში დაადასტურა აღნიშნული შეხვედრის თაობაზე და მათ შორის ბიძინა ივანიშვილის განწყობასთან დაკავშირებით ამიტომ მე არ მჯერა იმ ზღაპრების რომ ბედუკაძეს თუნდაც ამ წუთას პრემიერის იმამრი მართავს მე ეს დავწერე კიდეც ბოლო ნომერში ზუსტად ვიცი რომ ეს ასე არ არის უბრალოდ მგონია რომ ეს ადამიანთა ერთი ჯგუფი და ცდილობს რომ რაღაც მუდმივად იყოს და რაღაც ეხა მოდურია ეტყობა მათთვის ჩემი ლანძღვა მაგრამ არიციან რომ კახელები ჩემს ლანძღვაში ფულს აღარ იხდიან და აღარ რას ნიშნავს აღარ იმას ნიშნავს რა უკვე იყო პერიოდი ხო რომ რაღაცა პერიოდის განმავლობაში იყო ეს და რაღაცა რომ ის ოქრა და მოილაპარაკოთ მე და შე რომ არ გეწყინოს და გადამიხადო და პრაქტიკა უკვე აღარ არის და ძალიან მიხარია გასულების გასულების პრაქტიკა არსებობდა ან უნდა არ გეწერა და ასე შემდეგ მაგრამ ჩაიარა ამ დრომ და იცით მე არ ვთვლი რომ სერიოზულად უნდა ვუყურო უკვე ზოგადად ან ბედუკაძეს ან ზარნაძეს მიუხედავად იმისა რომ ძალიან ამაზრზენ სიცრუეებზე ლაპარაკი მათ პასკვილებში მათ შორის ჩემი ოჯახის წევრები არიან ნახსენები ჩემი მეუღლე ჩემი შვილები მე მარტივად გეტყვით უბრალოდ პასუხებსაც ალბათ აღარ გავცემ ამას ვაპირებ რომ სამართლებრივი გზით წავიდე ჩვენი იურისტები უკვე მუშაობენ სარჩელზე და ორი სარჩელი ამ დღეებში აუცილებლად შევა თბილისის საქალაქო სასამართლოში ერთი ეს იქნება საერთო გაზეთის წინააღმდეგ იმიტომ რომ მაშინ როცა რამე ქვეყნდება ეს ყოველთვის არის გაზეთის დამფუძნებელია ხოლმე პასუხისმგებელი ამაზე და მეორე იქნება სააგენტო თბილისი 24-ის წინააღმდეგ რომელიც ამ მასალებს ატირებს საერთო გაზეთში აი იმ ინტერვიუს შესახებ გულისხმობ კიდე რაღაც ინტერვიუ დაიბეჭდა ბედუკაძესთან ხო ეს თლად გაუგებარი მე მართლა არ მესმის რასერჩის ლადო ბედუკაძე ნუგზარ ფოფხაძეს იმიტომ რომ ნუგზარ ფოფხაძე იყო ის ერთადერთი ადამიანი როცა ის იყო უკვე დავიწყებული ყველასგან ემიგრაციაში როცა მას მართლა არ ქონდა გზის ფულიც კი როცა ის სულ რამეს ვიტყვი მაგრამ
ფსიქოტროპული წამლების მიღების ქვეშ იყო და მის მაგას გიჩილოს აშვები. და მიჩილოს მე ერთხელ საფოდიშს მოხდათ. არსად არ მომიწია არასდროს არ წააგე სასამართლო. არც ერთი პროცესი არ წამიგია უკაცრავად. არც ერთი პროცესი არ წამიგია. არასწორი ახლა ინფორმაციას მოვცელებ. ხო, და მოგზარ ფოფხაძე იყო ის ადამიანი, რომელმაც ჩათვალა რომ მას უნდა ხელი გაუწოდოს, გარკვეული თანხა ჩამოსასვლელად გაუგზავნა. რატო? არა ფოფხაძე ვიღა. არ ვიცი, ხა ეს უნდა ნუგზარს კითხოთ, რატომ? იმიტომ რომ გადაწყვიტა რომ დახმარებოდა მას. ფიქრობდა რომ ეს ადამიანი არ იყო იმის ღირსი, რომ ესე მიტოვებული ყოფილიყო ყველასგან, რომ მან რაღაც გარკვეული წვლილი შეიტანა იმ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში. მე კი დეტალები გავიგეთ, რომ ეს არანაირი რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა არ ყოფილა და რეალურად ეს მანო მერაბიშვილის და ბაჩუ ახალაიას და პირისპირების შედეგი იყო, მაგრამ რაც არის ეგ არის. ძალიან საინტერესო ჩახლართულობაა, რომლის კვანძის გახსნასაც ყველას ცუდი ის არის, რომ არ ვიცი, თქვენ გაიხსნა კვანძი. რა თქმა უნდა, ყველა გაუგებრობა ჯობს, რომ გაირკვეს, იმიტომ რომ იქ მონაწილე ადამიანების სახე, იქ მონაწილე ადამიანების დანაშაული თუ სიმართლე განსაზღვრავს თუნდაც იმას, რომ ეს ადამიანები მონაწილეობენ ამ ქვეყნის მართვაში ბევრი მათგანი სამწუხაროდ და დამოკიდებულება მოქალაქეებისადმი უნდა ჩამოყალიბდეს. მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ ციხის კადრები სულ ორ ნაწილად ყოფ ხოლმე რა. ერთი არის ის კადრები, რომელსაც პირადად ბედუკაძე იღებდა და ის ნამდვილად მონაწილეობდა პატიმრების წამებაში. მე გამოვაქვეყნე სისხლის სამართლის მასალები, რომელსაც გრიფიც აიდუმლო ადევს და პატიმრები დეტალურად აღწერენ ამ პროცესს, რომელიც გამოცა სამართლო პროცესი. მასალები არსებობს, სადაც უამრავი პატიმარი ამბობს, რომ ბედუკაძე იყო ერთ-ერთი ნათელი წერტილი. მაგრამ ეს პატიმრები მე ვამბობ ჩვენებებს ოფიციალურს, რომელიც სისხლის სამართლის საქმეში დევს. ინტერვიუებს არ გულისხმობ ამ შემთხვევაში. ან ეს ადამიანები უნდა დაისაჯონ ცრუ ჩვენებისთვის, ან ბედუკაძე უნდა იქნას პასუხისგებაში მიცემული. ეს ერთი და მეორე არსებობს მეორე ნაწილი ციხის კადრების, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული კარანტინის დაშლის კადრები, რომელმაც რეალურად ამხილა სისტემური დანაშაული. ეს კადრები გადაიღო დათა აკობიამ, გადაიღო გიორგი ლომიას ორგანიზებით მოხდა მთელი ამ პროცესის დაგეგმვა და ამ სიტუაციაში ხდება ის, რომ სისტემური დანაშაული აღიარა თავად სააკაშვილის ხელისუფლებამაც კი. ანუ კარანტინის დაშლის კადრებზე ვერავინ ვერასოდეს ვერ იდავებს, იმიტომ რომ ეს ნამდვილად არის რეალური კადრები. ელისო კილაძეა ჩვენი სტუმარი, თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 103.9-ზე, გადაცემა პროვოკატორი 2-3 წუთში დაგებრუნდებათ რეკლამის შემდეგ. დავით ეთერში შეგახსენებთ თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 103.9-ზე, გვიყურებთ პალიტრა ტელევიზია, ეს არის გადაცემა პროვოკატორი, ელისო კილაძე, გაზეთ ქრონიკა პლუსის დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი, ჩემი კოლეგა არის დღეს ჩვენი სტუმარი. ზარე გვაქვს უკვე, თუ შეიძლება მოусმინოთ. გისმენთ. გამარჯობათ. მე ვარ ერთ-ერთი პატიმრის მეზობელი, არ დავასახელებ გვარს და მისგან ვიცი, რომ პირიქით ძალიან ეხმარება. და გვარი დაასახელეთ, თუ შეიძლება გვარს არ დაასახელეთ, რას ნიშნავს? აქ რაღა არის დასამალი? ელისო, ძალიან უნდობლობას იწვევთ ჩემში. საერთოდ არ მაინტერესებს თქვენი აზრი ჩემზე. გვარი დაასახელეთ ვინ პატიმრის მეზობელი. არ გაინტერესებს, მაგრამ არც მე არ გაინტერესებს, საერთოდ ეხლა ლოგიკა მაგრამ ნამდვილად ვიცი, რომ ბედუკაძე გვარი დაასახელეთ ვინ არის ეს პატიმარი. სხვა შემთხვევაში უფლება დამიტოვეთ, რომ არ ვენდოთ თქვენს ინფორმაციას. ციცოთი თუ შეიძლება. ბრძანეთ, კარგით, გასაგებია. არ გინდათ გვარი დაასახელოთ და ამბობს, რომ გვეხმარებოდა. დიახ, მე ეხმარებოდა, ნამდვილად ვიცი, რომ ამბობს ეს ბიჭი ყვება, რომ მეხმარებოდა და მისი წყალობით ძალიან ბევრ ცემას და უბედურებას და გამაფრთხილებდა და რაღაც მოკლედ კმაყოფილი არის ამ ბედუკაცის და კილაძე საერთოდ ძალიან გაურკვეველი პიროვნებაა, აი ჩემთვის აბსოლუტურად ვერ მოხსენი ეს კალბატონი ინფორმაციები ისეთი სახელი და გვარი რომ დაასახელო შეიძლება მან იცის რომ კილაძეზე ლაპარაკობს და მე არ ვიცი ვინმე ლაპარაკება და შეიძლება რომ სახელი და გვარი დაასახელო რა ვიცი ყოველ შემთხვევაში ჩვეულებრივი
რადიო მსმენელი მაიამ ქვია, მაგრამ გვარი არაფერს არ მოგწევს. გასაგებია, ქალბატონო. დავიღალია ანონიმკების მეტი წელია თუ რა? შენ ისა რა ქვია, საქმე რა არის, იცი, ქალბატონო, ზუსტად შესვენებაზე მაგაზე ვეუბნეოდი მეც. არა თქვა არასახელებთ იმ პატიმრის გვარსა და სახელს, ვინც ეს გითხრათ. მე ისოს დავასახელე, მაგალითად სტატუსიც აქვს თქვა. მეც მყოლია მე. შეიძლება ნაციონალურ თავისი ისე რა ქვია, საბაჟო ტერმინალი წაართვეს, აწამეს და ასე შემდეგ და ეს კაცი ამბობს. თუმცა ამას აქვს სამართლობა. რა პასუხი ამის პასუხად მოდი ვთქვათ. ხმარებოდა ასეთი ადამიანების მყავდა რესპონდენტები, მაგრამ მე ჩავხედე სისხლის სამართლის საქმეს, რომელიც გადაგზავნილია იყო პროკურატურიდან სასამართლოში, შედგა ამ საქმეზე სასამართლო განხილვა და ამ სისხლის სამართლის საქმეში ოცნების პერიოდზე მაქვს ლაპარაკი და არა ნაციონალური მოძრაობის დროს. პატიმრები, მათ შორის ცოცხების კადრების ერთ-ერთი მონაწილე, ყვება რომ ეს ფაქტი თავად ცოცხი არის დადგმული, ერთი ესეთი ჩვენება და სხვა შემთხვევაში ციხის თანამშრომელი ერთი და რამდენიმე პატიმარი სახელით და გვარით მათი იდენტიფიცირება შესაძლებელია ეს ჩემთან ინახება იდენტიფიცირების გარეშე მე მათი ჩვენებები გამოვაქვეყნე კიდევაც და ისინი ყვებიან დეტალურად როგორ აწამებდა ბედუკაძე ციხის კადრებს ჩახედეთ ბატონებო და იქ ძალიან კარგად ისმის მისი ხმა სადაც ასევე ნათლად ჩანს რომ ის მას აწამებდა განამე შეიძლება მით უმეტეს თუ დადგმულია ეს ლაპარაკია რომ იქ წამება არ იყო იქ არა იყო არავინ არ არასოდეს არ ვიტყვი რომ ციხეში წამება არ იყო იმიტომ რომ მე პირადად მყავდა რამდენიმე ადვოკატი რომელიც ამაზე ის რომ მე იქ ვიყავი და ის რომ ჩემი ხმა იქ ისმის ამ კაც არაერთხელ აუხსნია ამ ბედუკაძეს რომ ესე რო არ ყოფილიყო თქვა ვინ რას გადამაღებინება და სად არის ამის მონაწილეობას რას თამაშობდა პრეზერვატივი და დუბინკა მოიტანეთ და ხო გააუპატიურეო და სხვა დანარჩენ შეფასებებს ამას თამაშობდა მაგრამ მე მოხდა ეს თუ არა აი ამას ამას ეს არ მეთქვა არც არავინ გადამაღებინა და სხვა რამესაც ეს დასასწრებლად ჭირდებოდა ამაში არის ლოგიკა პატიმრების ჩვენებებია რომლებიც ან უნდა დაისაჯონ იმისთვის რომ ამ გმირს და მან ოქროს გვირგვინით თავშემკულ ადამიანს უნდა პასუხი აგებინონ ან უნდა დაისაჯონ ეს პატიმრები იმისათვის რომ მათ მისცეს სრულ ჩვენება მე სამართლებრივ ენაზე ვლაპარაკობ და კიდევ ერთხელ ვამბობ ადამიანები რომლებიც საკუთარი სახელით და გვარით ეს ხო არ არის აწამებდა ბედუკაძე ვიღაცა არის ადამიანი რომელიც ამბობს რომ ბედუკაძე მას ეხმარებოდა რატომ უნდა დამალონ ამ პატიმრის ვინაობა ან ეთერში როცა ქალბატონი რეკავს მან იცის რომ ელაპარაკება ელისო კილაძეს მე ყველაფერს ყოველთვის ჩემი სახელით და გვარით წერ ხოლმე ვაკე რაც მინდა ცუდსაც და კარგსაც და არასახელებს თავის ვინაობას გარკვეულ ეჭვებს რასაკვირველია ეს ჩემში იწევს და არ არის ჩვეულებრივ უბრალოდ მოქალაქე არ მგონია რომ ჩვეულებრივია მაგრამ რატო უნდა იყოს ეს არასახელებენ თავენ გვარცახელს გავიგე პატიმრის ვინაობა დაასახელოს რომელსაც დაეხმარა მადლობას გადავუხდით და არა ქალბატონს მოუწევს დაგისახელა რამდენიმე ასეთი პატიმრები იმიტომ რომ თქვენ ეხმარებოდნენ რასაკვირველია მე ამას არ უარყოფ მაგრამ მე კონკრეტულ ზართან დაკავშირებით გეუბნებით რა სპეციალური ყავს კიდევ და გისმენთ ძალიან გამარჯობა გამარჯობა მე ვიყავი პატიმარი გოგიტავა ხათაშვილი 2010 წელს გოგიტა როგორ წადებით ხათაშვილი არავის არ გვაწამებდა პირიქით გვიხაროდა როცა ლადო იყო მორიგე და კი ბატონო აღაშენოთ ღმერთმა მოდით სასამართლოზე იმიტომ რომ ვიცოდით რომ იქ არა ადამიანის მოპყრობა არ იქნებოდა ამიგე აღაშენოთ ღმერთმა მაშინ ვინ არიან ის პატიმრები გლდანის ციხის ქალბატონელიზო თქვენ გაქვთ მაგ ჩვენებები და თქვენ გეცოდინებათ ვინ არიან მაშინ ყოველ შემთხვევაში ხო ვინც იყო იქ პატიმრები ერთმანეთს ხვდებოდით და ვინც იყო ყველა იყო მადლობელი მაგას მაგე არ ჩემი ბიძაშვილია არ ჩემი მამიდაშვილია არც ის მერე მინახავს და არც მანამდე არასდროს 2009 წელს ვიყავი პატიმარი შეგიძლიათ გადაამოწმოთ არა მესმის და არ გადავებით მე არ ვიცახი რომ არ იყავით და არ გეხმარებოდათ იყო კატეგორია ვისაც ეხმარებოდა იყო კატეგორია ვისაც აწამებდა თქვენ ერთი წამით მე გეუბნებით სრული პასუხისმგებლობით სახელმწიფო დაგისახელო ეგ კაცი ჩემი პატიმრობაში ყოფნის პერიოდში ხო მე არ შემხვედია პატიმარი რომელსაც ეთქვას რომ ლადოს არათუ ეწამებინა არამედ იქეთ გაზა რამე გაიგეთებინა კი ბატონო მაშინ როგორც თქვენ იმ კადრებს უცხავდა კიდევაც მე თავს ვერავიზე ვერ დავდებ მაგრამ მე რაც გამიგონია და ზუსტად ვიცი ხალხის გადაგმოცემული ინსტაჟერში ხდი და ეუბნებით რომ იქ ადამიანი არ ყოფილა ვისაც ეთქვას ლადოზე ცუდი ჩემო ბატონო მაშინ როგორ ხსნით იმ კადრებს სადაც მართლა აშკარად ისმის ლადო ბედუკაძის ხმა და მე მაგას ვერ
მაგრამ ხო შეიძლება რომ კაცს მართლა იყო წამებები ხო ყველამ ვიცი გამოეშკარავებინა ის რაც ხდებოდა მართლა შეიძლება დადგა სცენა ხო აბა სხვა ჩვენ რას ვამბობთ რომ სცენა დადგა სცენა აბა ვამბობთ მაშინ გამოვიდევებიან რომ არა ბატონო რას ამბობთ არ დაუდგამსოთ გასაგებია დიდი მადლობა არა სცენაში იგულისხმება ამ შემთხვევაში ის რაც მე მომისმენია ლადო ბედუკაძისგან რომ მე ყასიდად ასე ვთქვათ მონაწილეობდი ვაჩვენებდი რომ მიღებდი მონაწილეობას იმისათვის რომ მომპოვებინა ნდობა და მქონოდა ფაულ კამერით ხო არ გადაიღებდა რა ესმის მაგრამ როცა საუბმაში მეორე შეკითხვა როგორ გამოიტანა ეს გადაღებული კადრები გლდანის ციხიდან რა ვიცი მე იმიტომ მაშინ როცა ადვოკატებსაც კადრებს ფული აიღო რა ადვოკატებსაც კი ჩხრეკდნენ და აშიშვლებდნენ და პატიმრების წერილები ვერ ვინ გადაუხადა მადლობა და ვინ გადაუხადა ფული ამაში შენი ინფორმაცია მე სხვა ვერსიები მაქვს ჩემი ამიტომ ამ ვერსიებზე ძალიან ბევრს საუბრობ მე ვფიქრობ რომ ეს იყო უწყებრივი დაპირისპირება ვანო მერაბიშვილსა და ბაჩუ ახალაიას შორის და ბედუკაძე 2010 წლის მერე ძალიან ხშირად ასრულებდა ამირან მესხელის დავალებებს იმ ამირან მესხელის რომელსაც დღეს ქართულ ოცნების ძალოვან სტრუქტურაში არც კი ეძებენ და შეკითხვებიც კი არა აქვთ მასთან მაშინ როცა ის იყო სპეცსამსახურის ხელმძღვანელი წლების განმავლობაში და ის იყო სწორედ სოდის და კუდის კურატორი და ვანო მერაბიშვილის მოადგილე სოდის და კუდის კუდი კურატორი ხო ხო სმენელი ყავს კიდე გისმენთ Алло. დიახ. ბატონო პროვოკატორი, ესეთი კითხვა იმ სერიოზული პრობლემა არის ჩვენ ქვეყანაში ხარ. ადრეს კი ვაცა თავისი ჭორებით, აი მომიყევით ძალიან რომელი პრობლემა ქალბატონო? ვცდილობ რომ მოგისმინოთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო. არა, ეთყობა არ ცდილობთ ქალბატონო, ბოდის მოგიხდით, იმიტომ რომ დღეს 4 შაბათია და მოყოლებული გასული 5 შაბათიდან ყველა გადაცემა ჩვენ იმ სერიოზულ პრობლემას, რომელსაც თქვენ ბრძანებთ. რა თქმა უნდა, ეს ქალბატონის მიღებას არ გაამართავს. ჩვენ გადაცემაც მათ შორის ბლოგიც პარისკვალ ტრაჯიზეს და ჟურნალ გზაშიც პროვოკატორის გუშინ მე სპეციალურად ვიყავი წასული გურიაში დააჭარეს და პირველად იყო ხო და აბა ეხლა რა ყოველდღე ამაზე ვილაპარაკობ და გული ვიხეთ ხო თავისი ჭორებით ხონდა დამთავრდეს ოდესმე არ არის ეს ჭორები ეს არის გასარკვევი ეს კალი არ არის არაინტერესებს მაგრამ როგორ არაინტერესებს მაშინ თუ არ გაინტერესებს კიდევ ერთხელ უშვამ ხას ქალბატონი ილციკილაძე არის იმ გაზეთის რედაქტორი რომელსაც საკმაოდ დიდი ტირაჟი აქვს ქალბატონო შესაბამისად ტირაჟი ნიშნავს იმას რომ ადამიანებს აინტერესებს ამ წუთში ვნახე კიდე მე მათი ვებ გვერდი ვარიანტი ინტერნეტ ვერსია ასე ვთქვათ იმ გაზეთისა და საკმაოდ ბევრი ნახვა აქვს შესაბამისად არავის არ აინტერესებს მოდით ასე ვთქვათ მე არ მაინტერესებს შეგიძლიათ თქვათ მეორე მხრივ საინტერესოა იმიტომ რომ არ ინტერესი ნიშნავს იმას რომ ზარისთვისაც დროს არ დახარჯავ ხო მეორე მხრივ კვლავ აქტუალური გახდა ამ ბედუკაძის ამბავი და ძალიან კარგი იქნება ზოგადად რომ გაირკვეს რა ვინ არის ხა ის რომ სულიად შემთხვევით მოხვედრილი ადამიანი პრესაში დღეს ფლობს თქვათ მედია საშუალებას ის რაღაცა თბილისი 24-ს მე რა დამსახურებისთვის გაუკეთეს ეს მას ვინმემ რაღაცა დამსახურებისთვის აჩუქა ამას ვარკვევდი სწორედ მე გეტყვით რა დამსახურებისათვის რომ თაროძია შემოდებული ეს საქმე დასჯილია სრულიად უდანაშაულო ადამიანი გელახვედელიძე მყავს მხედველობაში და იმ დამსახურებისათვის რომ მან აღარ უნდა დაიწყოს სადღაცას მიწყდება მე ლოგიკა რატოა დასჯილი რას ერჩოდნენ ხო და გადახედეთ მე ვინდანი ერჩოდა ვინმე არა ფარესიშვილს ვიღაცები ალბათ ერჩოდნენ მაგრამ ხვედელიძეს ერჩოდნენ ძალიან მარტივი მიზეზის გამო იმიტომ რომ გაეთავისუფლებია ჩინაგან საქმეთა სამინისტროზე კონტროლი პრემიერის იმამ თამაზ თამაზაშვილისათვის ჭიკაიძის დანიშვნა შემდგომი საკადრო ცვლილებები შაშარის მონდებას მანდამაის ესეთი საწინააღმდეგო რა ყოფილიყო და ეს კილოზე გადაეკიდებინათ ხო შეიძლება ისე ეს უკვე ღარიბაშვილს უნდა დაუსვა შეკითხვა როცა პრემიერ-მინისტრი აღარ იქნება და მოუწევს ამ თემების გახსენება მაგრამ ლადო ბედუკაძეს და გოჩა ნაჭყებიას ანუ იმ ორ ადამიანს რომელმაც ჩემამდე მოიტანეს ფარესაშვილის ვიდეო მასალის რეალური ისტორია გაუკეთეს საინფორმაციო სააგენტო სად მდებარეობს იცით? თავი რო თავისი იყო და ტანისხვის ეგის ვიდეო თავისუფლების მოედანზე აქვს ოფისი ქორთიერთ მერიოტის გვერდით და საინფორმაციო სააგენტო
ხო, კარგი ადგილია და საინფორმაციო სააგენტო გაუკეთეს იმისათვის, რომ მათ ამ თემებზე არ ილაპარაკონ და ჩვენებების მიცემის სურვილი არ გაუჩნდეთ. ვაკეში რა ვქნათ? ვაკეში არ მაქვს ვერასდროს ჩვეულებრივი სამოთახიანი ბინა ნაკირავები ჩვეულებრივ ფასად. იმათაც იქ ჩვეულებრივი ფასი აქვს ბინა ალბათ. ხო, მაგრამ მე მედია გამოცემის ხელმძღვანელი ვარ, რომელსაც საკუთარი შემოსავალი აქვს. ის საჭირო ხალხის მეგობარია. სიჩუმეში არავის არ უჩუქებია ეს მედია საშუალება და მას სააგენტო და გოჩანაჭყებია სამ ეტაპზე გაუკეთეს მხოლოდ იმიტომ, რომ მათ ამ თემებზე აღარ ილაპარაკონ, მაგრამ მე გარწმუნeb ირაკლი საჩუქარია. ირაკლი შოთაძე გახდება მთავარი პროკურორი, გახდება ნამდვილად, მე ამ მასალებს გაცნობს რა ხვალიწყება მე მგონი პარლამენტში მოსმენები მე ამ მასალებს რაც მაქვს ამ მასალებს აუცილებლად მივიტან მთავარ პროკურატურაში ხელახლა და შევეცდები რომ ეს საქმე როგორმე დაიძრას. ხო, არა მარტო ეგ ეხლა შეთაზა შეეხება სიტყვას მოყოლა. არა მარტო ძალიან ბევრი საქმეა, ძალიან ბევრი საქმეა გამოსაძიებელი. წლების განმავლობაში სამართლიანობის აღდგენა სამ ქვეყანაში ძალიან დააგვიანდა და დააგვიანდა დიდი ხნით. ორი მსმენელი ყავს კიდე მე მგონი. დიახ, ერთი დიახ ისმენთ ეთერში ხართ. გამოდით მე ვარ. დიახ, ქვემო. უკაცო მე თვითონ ნაჯდომი ვარ ციხეში, თუმცა ნაწამები არა ვარ. დიახ. აი ესეთი და ძალიან კარგად ვიცნობ სისტემას. პიროვნება კლუჩნიკებიდან მოდის ვთქვათ. რომ დაიჭიროთ რომ ნაჯდომი ვარ ტერმინია ესეთი, რომ გაბედავს თუნდაც კეთილად დაგელაპარაკება ან სიგარეტს მოგაწვდის ფულის გარეშე. ან რაღაცა ხელს გაგიმართავს. იცით რა მხელა გმირობა იმ სისტემისთვის, სისტემის წინააღმდეგ წასვლა არის. ქალბატონო ელიკო, თქვენ როცა წერთ ამას, თუ იცით რა სისტემაზე ლაპარაკობთ, მოთხრობა მაინც უგაქვთ საკითხული. ძალიან ბევრი რესპონდენტი მყავდა, რომელიც დეტალურად ყვებოდა გუდანის ციხის ამბებს. ერთ-ერთი პირველი ინდისი არა. უნდა გამლანძღოთ. კლუჩნიკი. ვაშკაცია და თქვენ უსმენთ. ავდეთ ღმერთმა მშვიდობაში მოგახმაროთ, მაგრამ სხვა რამე მინდა ვთქვა რა. კლუჩნიკი როგორ ბედავდა იმ გლდანის ციხეში, რომელიც დაკამერებული იყო და როგორ აძლევდა მას მისი ხელმძღვანელობა იმის საშუალებას, რომ რომელიმე პატიმარს დალაპარაკებოდა და მისთვის სიგარეტი მიეწოდებინა. ეს შეკითხვა არ გიჩნდებათ? ყავდა თუ არა მას მფარველები ამ სისტემაში, რომელიც ერთის მხრივ აღებინებდნენ იმას, რასაც აღებინებდნენ და მეორეს მხრივ ადამიანების კეთილ. რატომ სხვა კლუჩნიკი არ აღმოჩნდა ერთი ისეთი, რომელიც გაბედავდა და პატიმარს რამეს მიაწოდებდა? ძაღლისთავი აქ არის სწორედ დამარხული რა ხდებოდა? ყველას რა თქმა უნდა ჩვენ შევინახავთ, ვეცდებით უშუალოდ იმ კაცს ვკითხოთ, მე უბრალოდ მინდა რომ დაამთავრდეს რა ეს ამბავი. შენ არ გინდა რომ მორჩეს? ვერ დამთავრდება, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის არაჯანსაღი ფსიქიკის ადამიანი. მე რა ვქნათ ეხლა ამდენი არაჯანსაღი? არა, არ ამთავრებს თვითონ ბინძური ცილის წამებების მთელი ტალღა მოდის მისი მხრიდან. მე ველაპარაკები ფაქტებით, ველაპარაკები მასალებით, ველაპარაკები უწყვეტი კადრებით, სისხლის სამართლის საქმეში არსებული ჩვენებებით და თვითონ რაღაც ხაპრებს და ფანტაზიებშია და იგონებს რაღაცებს. ეხლა მართლა რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს? კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი იურისტები მუშაობენ, ორი სარჩელი მომზადება და მე ამ დავას აუცილებლად გაზეთის ფურცლებიდან სამართლებრივ სიბრტყეში გადავიტან. ეხლა ის რომ ეხლა კიდევ ერთხელ ვამბობ რა, პირველები ერთ-ერთი და საერთოდ მედიამ ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ საქმეში. ლამის ყველა მასალა გამოქვეყნებული მაქვს, რასაც ეხლა ტელევიზიები 20-30 მაგალითად წამებების ფაქტებს მაშვება უბრუნდება. ჩვენ მედიამ საკმაოდ კარგად ვიმუშავეთ იმაში, რომ დაგვენახებია გლდანის ციხის სისასტიკე აუდიტორიისთვის. მაგაზე მე ჩვენი ხოდი შენც იცი დიდი ხანია თქვენ მუშაობთ. წერდა პალიტრაში და არა. მასალა მაქვს წაკითხული, დიახ, ჩვენ მაშინ უბრალოდ გაზეთი არ გქონდა და როცა დავიწყეთ გამოცემა, მაშინვე შემოგიერთდით თქვენს და უამრავ სხვა გაზეთს. ყველა გაზეთი წერდა. ადამიანები ეგრე არიან, სადაც საკუთარი თვალით არ ნახავენ. რომ ყოფილიყო. ამიტომ ამბობს ის ბედუკაძე რომ გადავიღებთ. რომ არ ყოფილიყო ბეჭდური მედია, სატელევიზიო სივრცე, როგორი დახშული იყო, ძალიან კარგად ვიცით ჩვენ იმ პერიოდში. ესეთი ფაქტების გამომსაურება, რა თქმა უნდა, იქნებოდა ილუზიების სფერო. წერდით, იჯერებდნენ, ან არ იჯერებდნენ. მეცაც გეტყვით ირმა ინაშვილი, როცა წამების საწინააღმდეგო მიტინგებს რუსთაველის ძეგლთან ატარებდა,
რეალურად პატიმრების მშობლებიც კი ვერ მოდიოდნენ ამ აქციებზე. იმდენად იყვნენ შეშინებულები აი ამ ყველაფრით რა. იყო ასეთი სისტემა ამ ქვეყანაში, ამას ვერავინ ვერ უარყოფს და ვერც ვერავინ ვერასოდეს ვერ იტყვის იმას, რომ პატიმრების წამება ციხეში არ ყოფილა. მაგრამ მე ვამბობ იმას, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში არ მოხდა სათანადოდ ყველა იმ ადამიანის დასჯა, რომელიც მონაწილეობდა პატიმრების წამებაში, მათ შორის ლადო ბედუკაძესაც გულისხმობ, ძალიან ბევრი ეგრეთ წოდებული ციხის ჯალათი თავისუფლად დასეირნობს დღესაც და ძალიან ბევრი სოლდერი წამებისათვის უჩივით. ჩვენებებიდებს პატიმრების სისხლის სამართლის საქმეში ციხის კადრებს. დიახ, საჩივარია დაწერილი. რატო არ ითხოვენ მისინი ამ საქმეს? ან დაიჩქარეთ. რატო შენს პრინციპში ადგან იმ პოზიციაზე ხარ? შეიძლება ის ადამიანები როგორც აქ მე გეტყვით. ეს არიან ადამიანები, რომლებიც არიან იდენტიფიცირებული იმ კადრებში, რაც გამოქვეყნდა. ყველა მათგანი სახელი და გვარი არის დასახელებული იქა. გრიფიადევ საქმე საიდუმლო, მეც არ შემიძლია ამ სახელებზე და გვარებზე საჯაროდ ვილაპარაკო, იმიტომ რომ არ შეიძლება. ისეთ დეტალებზია წამების, ისეთ არაადამიანურ დეტალებზია საუბარი. არ შეიძლება იმ ადამიანების ვინაობის გასაჯაროება. პროკურატურამ ეს იცის, სამართალდამცავმა უწყებამ ეს იცის, სასამართლო პროცესებზე ამ ადამიანებმა იგივე გაიმეორეს. ეხლა რა უნდა ვქნა, თავს ვერ მოვჭრით ეხლა ამ ადამიანებს, იმიტომ რომ არაადამიანურ მოპყრობაზეა ლაპარაკი და მე რაღაცა ფრაგმენტები ამ ჩვენებებიდან წავიკითხე თუ გახსოვთ, მათ შორის ძალიან ამაზრზენია რა ეს. როგორ მინდა იცი რომ აღარ იყოს ამაზე საერთოდ, აღარ დაგველოდა მსმენელი. დამთავრდეს ეს ბედუკაძის თემა, თუმცა ჩემთვის ბედუკაძის თემა დიდი ხნის წინ დამთავრდებოდა, არ ამთავრებს ადამიანი და შენ წამებ მას, ის თulis რომ მან გააკეთა დიდი საქმე, რომ გამოიტანა სათანადოდ არ არის დაფასებული ის სათანადოდ არ არის, არ ვიცი, ჩემს არავის მედია საშუალება არ უჩუქებია და ჩემი მეგობრებისთვის 200 წელია პრესაში ვართ, პირიქით ერთი მეგობარი და 2-იც და 3-იც ვიცი, რომელსაც იქით წაართვეს ყოფილი ხელისუფლება. აი ხა შენ ძმაკაცები რო არიან ნაცები იმათ ხელისუფლების. არა, ნაცები ჩემი ძმაკაცები არ არიან, ნაციონალურ მოძრაობაში არ მყავს რადიოში არ ჩანს. როგორც არ მყავს მეგობრები, რა უკვე ნაცნობებიც კი არ მყავს. რადიოს მეგობრები, იღიმის ელისოკილაძე, იღიმის ესეთ არ ჩანს. ნანუკა ჟორჟოლიანთან მეგობრობ, ეს არის ჩემი კონტაქტი სულ. ქუთაისური მშობლიო თანაკალაკელური ესაა სოლიდარობა. და ძალიან ბევრი წელია ვიცნობ და როცა ქმარის ოდის უფროსი ყავდა, არ მქონდა ურთიერთობა. რატო? იმის გამო რომ ერეკლე კოდოვა პირდაპირ იყო დაკავშირებული ბადრი პატარკაციშვილის წინააღმდეგ განხორციელებულ ქმედებასთან იმ შტაბში, სადაც მე პრესამსახურის უფროსი ვიყავ. და მათ შორის დაკალს რომ აი სანამ მე არა, ვერ გამოუცხადე, უბრალოდ მორალურად არ შეიძლებოდა. მე კოდოვას არ ვიცნობ და მორალურად ეს გამართლებული არ იყო, როცა მეც ვიყავი იმ რეჟიმის მხედრული და დღეს ახლა ვიღაცებს გმირებათ რომ მოაქვთ თავი, თუ ვინმეს რამე დაუშავდა, მეც დამიშავდა. მოდაშია გმირობას საკუთარ გმირში. დასაკვირველია. გისმენთ ეთერში ხართ. ალო, გამარჯობა. გამარჯობა, ცოტა ხმა მაღლა თუ შეიძლება. ბედუკიძეს რომ მივარდით პირველ რიგში, იქნება ჯერ შემკვეთები, ვინც აწამებდნენ იმაზე დავიწყოთ ლაპარაკი. გეთანხმებით. მკვლელები რომელიც დადიან ჩვეულებრივად ქუჩაში და არავინ პასუხს არ აქვს. ჯერ აი მაგდან დავიწყო და ბედუკაძეს შეიძლება რაღაცა მოუხერხოთ მე, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ბედუკაძე რო არა, ნაციონალები დღემდე იბოგინებდნენ და ალბათ რა ვიცი. მე არ ვფიქრობ. მაინც აი ბოლოს მაინც თქვენ თქვით ის რითიც მე მინდოდა მე პასუხა მაგაზე, რა თქმა უნდა, ისინი ვინც დაბოგინობენ, როგორც თქვით, ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ალბათ დღევანდელი ხელისუფლების. მე არ ვთვლი რომ ბედუკაძე რომ არა ნაციონალები იბოგინებდნენ, რომ არა ირმაინაშვილი და მისი ჯგუფი. ბედუკაძე რას უშვებოდა ამ კადრებს ხო არ იცით? რა თქმა უნდა, ირმაინაშვილმა და მისმა ჯგუფმა დიდი საქმე გააკეთა. რას უშვებოდა ამ კადრებს? უცხოეთში წავიდოდა, სადმე რამეს გამოაქვეყნებდა აქ თუ რა და პირველ რიგში კიდე ერთხელ ვამბობ. ახავდა რა ხოდებს 2012. გაეყიდა ხო არ ვიცი თუ ეძებდა საერთოდ და უნდოდა ეს გაეყიდა ხო და 2000 მე ვფიქრობ რომ ბედუკაძემ კი არა ბიძინა ივანიშვილმა გაისტუმრა ნაციონალური მოძრაობა და უალტერნატივო იყო ამ შემთხვევაში გამარჯვება. ეს გულისხმობდა ალბათ ის რომ გაისტუმრა რა თქმა უნდა, მაგრამ ამას უჭირდება და საშუალება. კიდე ერთხელ ვამბობ რა, რომ არ ყოფილიყო ირმაინაშვილი, რომ არ ყოფილიყო მედია კავშირი ობიექტივი, რომ არ ყოფილიყო გიორგი ლომია, რომელმაც გააკეთა უდიდესი საქმე ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ მოახერხა კარანტინის დაშლის კადრების გადაღება. თავისთავად ცხადია, ეს ფირები დღის სინათლეს ვერც იხილავდა. მოდი აქედან დავიწყოთ, იმიტომ რომ ბედუკაძეს რესურსები მეტნაკლებად ვიცი და მას ამის არც რესურსი და არც გამბედაობა არ ქონდა რომ ეს ფირები თუნდაც აქ გაესაჯაროებინა.
ხო, ну ფაქტია რომ მონაწილეობა ამ ამბებში მიიღო. მსმენელი ყავს კიდე და მე ობიექტივზე უბრალოდ ვერ ვასწრებთ. ისევ იყო ერთი სკანდალი კიდე ამ შუალედური სკანდალი ნინო ჟღარკავასა და მისი საუბრის ჩანაწერი, იქაც სწორედ ამაზე იყო საუბარი და ისიც ამ დიდი საქმის ნაწილია. შედგა თუ არა საუბარი. ვთქვი რომ ეს ჩანაწერი და მე ვეთანხმები ამ შემთხვევაში არა მაქვს სხვა ფაქტები და არც ვერსიები პროკურატურის მოკვლევას, რომელმაც თქვა რომ ეს მიმოწერა რეალური არ არის და აქედან გამომდინარე მარტივად და გასაგებად უთხრეს მათ შორის ნინო ჟღარკავასაც რომ ეს მას შეუძლია წავიდეს სასამართლოში გამოძიება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით არ გაგრძელდება. რატომღაც მე მომბრალებს რომ ეს მიმოწერა ჩემი გაკეთებულია, მაგრამ არაფერში არ მჭირდება ეგეთი მიმოწერების გაკეთება, იმდენი რეალური მიმოწერა მაქვს მათ შორის ნინო ჟღარკავასაც რომ აი ეს მოგონებას ნამდვილად არავისთვის არ ვაპირებ არასოდეს. სად არის მე ეს მიმოწერები იძახი ის კიდე გეუბნება გამოაქვეყნეთ თუ გაკამამანა. არა, იცი რა, სად არის ეს მიმოწერები რომ ნამდვილად არსებობს ამის დადასტურება რამდენიმე ადამიანი შეუძლია ყასიდათ ის რას იძახის არ ვიცი, მაგრამ დადასტურება ადგინა გამოაქვეყნეთ და იქ როდესაც საუბარი იყო სწორედ ამაზე, მე მინდა ხა დღეს ეთერში ექსკლუზივი ხო გინდა? მინდა ნინო ჟღარკავამ ტირილით დაურეკა ირმა ინაშვილს და დავით არხან მოურავს და ორივე მათგანმა ძალიან თხო მთელი ღამის განმავლობაში ვსაუბრობთ ჩვენ. ერთი წლის წინანდელ ამბავს გეუბნები, იმიტომ რომ მე რო გამოვაქვეყნო რას მწერდა ნინო ჟღარკავა ბიძინა ივანიშვილზე, კახი კალაძეზე და სხვებზე ძალიან უხერხულ სიტუაციაში აღმოჩნდება არა მარტო ის არამედ მისი ოჯახის წევრები. არ გამოვაქვეყნებ, იმიტომ რომ ჩემი სტილი ეგ არ არის, რომ პირადი რაღაც მიმოწერებით ადამიანებს დისკომფორტი შეუქმნას. კარგი, დაურეკა ტერილით და რა? და თხოვა მას რომ ეს ჩანაწერები დამევიწყებია მათ ორივეს და ჩვენ მთელი ღამე გავათენეთ ამ თემის განხილვაში ეს რაღაც გავათენეთ დავიწყებაში არა აბსურდული ბრძანებები იყო მაშინაც ჩემი მისამართით რაღაც ფინანსებთან დაკავშირებით მათ შორის ოსამანჯავიძე იყო ჩართული ამ ორი მსმენელი ყავს მაგრამ მე მგონი ვერ მოვასწრებთ ერთი მაინც გვაგდრო რომ შევიყვანოთ და გისმენთ მოგესალმებით მოკლედ ამ ედუკაციის საკითხთან დაკავშირებით დავაზუსტებ თუ შეიძლება ეს ყოფილი პატიმარი ვარ და ალბათ პირველი პირიდან უფრო საინტერესოა და ერთადერთი ნათელი წერტილი განიციხეში რომელიც იყო და ნამდვილად არ ვარ მისი კომაგი და საერთოდ გვარიც არ ვიცოდი და სახეზე პირველად სახე ტელევიზორში რაც გამოვედი იმის შემდეგ იყო ლადო ედუკაცი აბა ნათელი წერტილი რო იყოს აიდან იცით თუ არ იცნობდით და სახეზე ვიცანი მხოლოდ სახელი ვიცოდი მხოლოდ ლადო რომ ერქვა იმიტომ და ვინც ნახე ვისაც შეხება ქონდა ქალბატონო დაიციხეს თუ გინდა ეთერს გარეთ გეტყვით რომელი დროს ვიჯექი რომელი დღიდან რომელი დღემდე და ასე შემდეგ არ საერთოდ არ ვიცნობდი და არც ახლა არ ვიცნობ და არც შევხედი ვარ იმის შემდეგ მაგ ადამიანზე სუდის მთელი ჩემი უგლი არავინ არ იყო და შეიძლება ზოგი ისეთი მოხდა ციხეში მაგას კი არა მეც მეცემა და ბევრსაც ეცემა და დიდი მადლობა არა პატიმრების თემა არ შეიძლება საერთოდ არასოდეს სამწუხაროდ ერთი მსმენელი თუ მოვასწრებ და დავასრულებ პატიმრების თემა არ შეიძლება რაც არ უნდა დამნაშავე იყო შეიძლება მეც მეცემა არა ყოფილი პატიმარი როცა მეუბნება რომ ბევრი ისეთია ციხეში რომელიც შეიძლება მეც მეცემაო დამიტოვეთ უფლება რომ არ ვენდო ამას რომ ეს ყოფილი პატიმარია არა, ნუ გითხართ ადამიანმა რომ დაგირეკავთ, გეტყვით, ხა რატო რა ყოფილი პატიმარი არ იკადრებს მაგის თქმას? არა, ყოფილი პატიმარი პატიმარზე უნდა ეცემათო რა. ძალიან კარგად მოიხსენია რომლის გამო ისეთი ძალიან უცემნენო, როგორ ასა. პატიმრები ამბობდნენ რა. პატიმრები ისეთი იჯდა ჩემთან და ისეთ ამბავზე იჯდაო. არ გვიშვებდნენ, თორე შეიძლება მოგვეკლავა, ესეც მომისმენია. გისმენთ ეთერში. ხო, ლოგიკური არ მგონია ეგეთი. ხო, ამბობდნენ რომ საკუთარი დის გაუპატიურება და ასე შემდეგ. კაცრავად ეგ ისეთი თემა. ამას გულისხმობ. დიახ, გისმენთ. გამარჯობა. ძალიან მოკლედ რა ვასრულებთ. ზუსტად ახლა მაგ საკითხს შეეხეს თქვენზე ხარ. მე მგონი კატეგორიებად იყოფა პატიმრები რა. რომელი პატიმარიც შემთხვევით სიტყვაზე ავტოსაგზაო შემთხვევაში მოხდება ან ბუღალტრული დანაშაულით ზის არ ამგონია გნიმ რომ აწამს. არსებობს კატეგორია პატიმრების, რომელიც ბავშვსაუპატიურობს ან ყაჩაღობაზე მიდის და ხო, გასაგებია, თუმცა ეგ ძალიან სქემატურია, დიდი მადლობა, არც ეგრე იყო საქმე, არ ყოლია ჩვენ იმდენი მანიაკი ციხეებში, რომ შეესაბამებოდეს წამების იმ მასშტაბებს, რომელიც ხდებოდა. ეხლა პატიმრები და იგივე გენუაროვშიძე ვახსენეთ, რომელიც ახლა ისაიას რომ საშინელებებს უკეთებდნენ, ქონება და პროტესტის გამოსვლის მიზნიდან, რომ იცოდნენ, რომ იქიდან გამოსვლის მერე კიდევ გააპროტესტებდნენ, იქ აღზრდობითი მეთოდი იყო ესეთი, რომ აქედან რომ გავლენ კიდე შეშინებული იყვნენ და იყო ხერხემაში გადამტროები და ზედგადამლა გასაკვირველია, ზოგადად ასეთი პატიმრის თემა არ შეიძლება, მე მგონია და ეხლა რაღაც სქემატურიც არ შემიძლია რომ იყოს. გვესტუმრე ძალიან დიდი მადლობა. მე ერთ წირადადება მაქვს თქვენთან. მიდი.
მიდი. აუ ეხლა ატყდება Facebook-ზე ამბავი, ხა რა თქვი იქ შენ. ხდება Facebook-ზე ლადო ბედუკაძე მოიწვიეთ და ხო, აბა რა, მე იმიტომ და სტუდიაში. დააგროვე ეს ამბავი. მასთან ერთად. ხო, ეხლა გაჩხუბოთ აქ, ხო? რატო უნდა მაჩხუბოთ? მე არასოდეს მაჩხუბობ ხოლმე არც ერთ ეთერში. ნუ დააგროვეთ პრინციპში ფორმატი არ ითვალისწინებს, სულ რამდენჯერმე გქონდა ასეთი რომ ორი ადამიანი და დაფესვეული ხარები იყვნენ, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ სხვა ток-შოუ აღარა რეზუმეც აღარ არის და გამომდინარე იქიდან რომ ძალიან მინდა რომ ყვაინდა მართალი ამ ამბავში გაირკვეს და ადამიანები ნახონ და დაამთავრონ ამაზე ლაპარაკი, ძალიან ვეცდებით რომ ასეთი გადაცემა გავაკეთოთ. შედგება სიამოვნებით, მე მოვალ ჩემი დოკუმენტები. სიამოვნებით ვეცდებით. ძალიან დიდი მადლობა ელისო, შენ რო გვეწვიე, ძალიან დიდი მადლობა მსმენელს ყურადღებისათვის. ხვალ შევხვდებით 7:30-ზე, სავარაუდოდ რამაზ საყვარელძე იქნება ჩვენი სტუმარი. პროვოკატორის საზღვარგარეთულად ირში მქონს პრინციპულსა და უშიშარს ნიშნავს. ხო და მეც არაფრის არ მეშინია. არაფრის არ მეშინია. ჰო, არ მეშინია. მე ტანკისტი ვიყავი. ომამდე.